მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღეს მე ვიღებ GTA 5-ის tunings ერთი მანქანა არის და დღეს ერთ ადამიანთან ვარ და მაგ ადამიანს ქვია Goofy რა. მიესალმე. კაი, მიდი. მო დავიწყოთ ახლა ეს მანქანა არის და ამით ამას ვატუნინგებთ რა მოკლედ. დავით მე შევალ, მიდი, შედი დროზე. Shady. Ha, da, ikka. Full tower, ikka. Sile mazetuiz gue os full. Un ahi tra kijia ra. Met ikla duna dawa keno es mankan. Armory, arginda, break heavy. Order front bumper. Ura sile mazia chemi. Bicho, is drift is rogorna dawa keno. Ура, магари. Ага. Магари манкана. Айса. Ау, ра магари макучები აქე. Айса. Რომელი დაუყენე? ამაში ოსკაი. Экзости. Ура, гижоба. О, магари. Ahoj, stává se, no, tu akčubí ruok. Kam chodí? Explozí vyvarda, a to je gága, kde? Ua, če mi na magari. A už jsem dělal magari, aj. Grilli. Ho, ro magari. A mi to rýz dákene. Bombi dákene, bombi, on dápět, kumán kanada, merej ma si to. Არ უნდა დაგიყენებინა ბომბი. ეხლა ავაფის მანქანა. ხო, და ისა. თუ გინდა თავიდან გაჩი ისა. კაი. მიდი ამოჭერი. გაჩერდით ეხლა აღარაფერი აღარ გააკეთებ. აი. აი. ეცადე ეხლა ეს დავაყენო. მე გავაგზავნე ვიდეოს გადაღებას, კაი? ხო, ხო, მიდი. კაი. აი. და არა. კაი. კაი. Ogec magari, ešec magari. Adi, ešeti dava, amas dava, ane va ešti. Nadi, gačet, ja hra peža gača. Kaj, gačet, milo para kutra. Oho. Aj, mera magari. Au, ešo saer tu, če mi. Au, biču, ra magari tu ningi, jak. Gava frine, piru, čiru, jel, tnake, ešeti man kanal, tu ningi, budeš, ešte magra. Adi, ესეთი ფერი დავაყენოთ, ხო? აი, ესეთი მანქანა არ მინახავს ცხოვრებაში. ორა მაგარია. აი, სიგი, აი, ესეთი დავაყენოთ, ესეთი. როგორი ესეთი ჯობია. აი, ჰორნ, ეს პიპინი მე რა გვინდა, სიგნალი ფუსტრად. ოღონდ რა თქმა უნდა, პიპინი. რა თქმა უნდა, ვაყენებ. Ara ofiasu magaši tau kharde pulls. Karguinda madgardi. Madgardi, aho, egeni os. Platy. Kaunde shawi. Egeni etu hamdži devoisa. Oh, bicho, ra magari a gawa prini. A jesu ti dao enot. Respray. Primary color. Aba echa dao izot. Colores! Crew. Magari piriek. Ոչ, ես կրիվ պերի աղիս, ուս տա խուտի ատասի, շակրով, ուա, ռամագար պերշի են դեպա, սուպտան մուստանգի է, ավոց, ինտերի նոմին է դավա, ծուանից ռամագարի է, ավոց, ինտերի է խրամակրամային դամայի դաբոգել, ավ, թետրից մագարի մանքանա, Ara arvina tetri. Ava ma samo učiri, tora indeni erci ati uči hume, me vid datu mingiba. Tuda ragaceb samo učiri hume. Ute i skype ili, mara me gonci tel ljubija. Tada es rari, kendi red arginda. Tu
არის Red Blazer. აი მეგონო თავი და ხარო იყო ბოდიშ დიხით და აი ნენელა ვატუნდე. აქედან ახლა რომელ დავაყენოთ? აი ბოლო დავაი ბოლო ვაყენებ. აი secondary, აბა secondary შე რა ამოთ. ოჰო, რა მაგარი. აი ხა ვიცი ეს მეორეც დავაყენო დაიცა. შავოთ მომ დავაყენო. აი ეს იმას რომ მოუხდეს თან. ხო, აი ეს უხდება. აი დიდა. შეგი. აუ ამან და მიაყოლა. აუ ეს აუ ბიჭო ნამდვილ მუსტანგს ეს გავსება. აუ ბიჭო სადა აქ ამას რაღაცე? შენ დაამთავრე, ეტყობა შენ ვერ იცდირო ნახო მანქანა თორე. მე არ მე კიდე ნახე შუაში არ დავარჯი კიდე. აი მე ბოლომდე დავარტომ იგი რა შეიძლება. მე შუაშია. არ შემეჯახო თორე ჩემი და აქ აფიქე. აუ გარეკა. აი ესე. რა გაყიდვარ მინდა? ო აში უნდა დავაყენო ეს ნაი. კაი გაჩე. ო აში უნდა. სპოილერი. აი სპოილერი გუშინ დავაყენე, ვერ მოვიც ვერ მოვითვინე და მაგიტო ქვემოთ დავწე ბოლომდე. ბიჭო, რომელი უნდა დავაყენო? ტრანსმიშენი, სტრიტი, სპორტი თუ რეისი? ჰა გუფი. მე ის დავაკეთე. ტის ტის, რომელია კაი? სტრიტ ხო არის საჭირო? ტრანსმისიონს ქვია ხო მაგას? ხო. ხო და მე მინდა დრიფტისთვის მინდა და რომელი უნდა დავაყენო? ჰა? მაგო სტრიტ ხო? კაი, სტრიტს დავაყენე. ტურბო. ეს არ შემიძლია. აა, ეხა ბორბლები, ბორბლები არ დამოუწეს თავარი. აუ, ეს ჩემი საყვარელი ბორბლები უნდა დავატყან. აგი. აუ მე ჯერ დამთავრებია. Will color. ე, ხო დავაყენე. გარეთ ბიჭო თამარმეფია თურმე. ეს მეჯახებოდა. კაი, გარ გვინდა. უბრალოდ ფრუფი არ გჭირდება თაერს მოკი. ამას უცხო მანქანა დაატუნინგა. აუ რა ტვინ წაიო, კაკა დანებ თავი რა. არ გინდა ეგა. Windows ჩაუბუროთ. აჰა, ახლა არმორი. So, ახლა დავიწყე იმ ბრეიკები. Sporty Street Street ბრეიკები. Front bumper მიყენია. ხო. Engine-ი. ესენ დავაყენო, exhaust ის ეს დავაყენე. Explosive-ები არ გჭირდება. ოპა, ესენ სხვა grill-ი. სხვა hoodie, ოკ, horn-ი. აჰა, ახლა არ გონა შენი. მაიც ქენია lost ეგეც ხო? მაგრამ შენი მეგობარია. კი და ტვინ გამიხეთ კარატონი. პროძა. არა, არა, კი. კი. განვითარე. მიხოლე განვითარე. მეც ვამთავრებე. აა ეს რა. აა ხო. ტურბო არ შემიძლია დაყენება, wheels დავაყენე და სხვა გამოდივარ მე. აბა შეხედე გუფი. აუ, გაჩერდი ვიღაცა ხარ. ეგა ეს. თამარი. აი. მოემზადე და ხან უნდა გამოვიდე. აუ. საბეგარი. არ მოგწონს? ჩემი და ხერაზმია. გუფი არ მოგწონს ჩემი? ბიჭო, არ მოგწონთ, ეხა არ გამოგიგეთ, მაგარი მანქანა, ნახე რა დრიფტიჩკა დავაყენე. ვიტო წითელი უხდება ამ მანქანას. აუ ამან ტვინი წაეღო რა. რამის ახლა კიკი არ არსებობს რომ გავკიკო. Players. მეგობრებო, ეხლა ჩვენ წავატარებთ ხო შეიძლება და იქიდანვე დაგიბრუნდება. წავედი. აუ ეს
Aha, X დავაჭერე, თუ იმედია გააგდეს. ბიჭო, დამანახე, დაონ, დაგვანახე. აუ, მაპოტი. ისე შე, აი, არავის, არავის. ბიჭო, კიდე უნდა იმას ხნა? ბიჭო, მე ის არ დავაყენე. აუ, ცოტა მეც დავაყენე. აუ, მეც ის უნდა წითელი ის უნდა დავაყენე. აუ, X დავაჭერე, არ აგდებს. Which tower leader in Tarik by Moscow? It's a tire, she's called it. I'm medicine study. Smoky, it tells it a little red. So I'm older. Oh, we got a hard hagache, did I? Is Tamar me pick her too? შენარა თამარ მეფე ხარ თუ მეფე ხარ თუ ვინც ხარ გაჩე თორე გისური ახლა მეფობინან წავედით აბა იმედია აუ ბიჭო შენი რა მაგარი სტრაფი მანქანაა ვიცი ერთად თავიდან ეს რომი რო დადგმა რა უნდა ხომ ხო ვერი ვერი დგას თორე აჰოჰო კინა უნდა ვაჯახე კინა კინა დავაჯახე Guides are the gidget. Did you run out of that trolley car? Out of the jetty and jet of Sahara at once. Homer, videos, other two of my arm jet of the I arouse. Ara gatso es iset kompyuteria 7 saat ro itamashu ar gadakhvriba. Ra gadakhvres me tel dgemas utamashu fon. Khobar tel 24 saat tu achartul mere ki. Me? Kho. Ejo. Ki isa is ro uqenia kho itsi gamagrilebeli is zhan magra utkhildeba zhan ai. Egadgili. Guys, bitch, we got some mess through the Kinanga of me. Bitch, we got a question, come with it. Oh, Gadi, gummy. Bitch, come with it, take a damn guest with her. Hold a guest with a gummy. I say, I can't reach Katra. So, how's the big one? Mara, I say, Sammy. Ori, Erti, Zawida. Bitch, I'm gonna die, the guy is one kind. I'll mess street tower and Dara race. Magis really, nigga. Me, we got to sweat saving. Ara, wetsawi, ho, wetsawi. Tuera. Bitch, I'm mess race gear tower and mess street tower and Damagita. Transmission is a dark and a goofy transmission. Always winning. I'm not a goofy medicine guy. Howdy. Round, round. Aura, I'm not sure. I'm cheated, bro. Oh, it's my turn. Okay, let me make it. Ori, Sam. Okay, Shani, race here. That's enough. I will have it. Nahe. Ori, Sam, da it's a. It's a. Race is da work. Enough. Da it's a. Huh? And that guy, ha, race. Many race is drifting. Sam, that's enough. Mid time should be. Now, from this time, should we?
მოკლედ მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი ვიდეო. Თუ მოგეწონათ, დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ასევე არ დაგაუწოთ გუფის არხზე გადახვიდეთ და ვინც არ იცნობთ, გადადეთ, ძალიან მაგარი ადამიანია, სახალისოც არის, რომ უყუროთ მაგის ვიდეოებს და ასე რომ დაგემშვიდობები დღეს, იმედია მოგეწონათ ჩემი დატუნიგებული გაჩვმდი და ნახვამდის.